Opozisiya qovuşsa da ayrama muhtəmirik ölüm qarqa titsin. Kongresi və şey ikunanda dayı təqdən nərtəməndəsin. Mizəzi, zirtədi mizəzi, politik uri iqo. İsat çövdə bir çatada komunistul konstitusiyit. Da meore nazilməyəz armi iqo. Rato. Tu, çöy damov gidemlibaz vigevdit. Onda yetitiriz konstitusiyit. Onda yetitiriz konstitusiyit. Ameyiqo, xeyli supleba. No, ve zeronuli xilomi tari arçevul. Ano ceruna çatarebuli ko eronuli xerilova, eronuli xerilova suna şehet ginev, ahali konstitusiya, saarçevnu kanoni, im kanoni suna çayetarebinat. Xeril, arçevnevi, da isi kirevu da legitim ori. Kan zere da im, radgan sakudvele diya, isa da i, ayret. Sore iknevu da rasat geumnevit. Rato, ahlat asemo it hoveba. Am არჩევნებით ეს საქმე არ კეთდება. არჩევნებს ის იგებს, ვინც ატარებს. ფულზე აღარებს. მოსე გასაც ის უკვე თავსონა თქვამია. ამიტომ იყო ჩვენ სხვა გზით გაგვატარა მეტრა. რომ ცალკე ვაგროვით ხელგოწერები, ცალკე ვატარე სამჯერ ჩავატარეთ ეს ამბავი. და ეს საქმე არაფერი არ არის. თუ არაფერი არ თქვენ გაიგეთებინათ. ერთხელ გაიგეთებინათ. მე ახლა არ ვიცი ვისაც ეს სიტყვები ეხება ეს ის თუ არა ან გაიგებს თუ არა და სწორად გაიგებს თუ არა მე არავის არ ვეწინააღმდეგები არა მაქვს უფლება ვინმე შევეწინააღმდეგო ყველა ეს ვეწინააღმდეგო უფლის სიტყვას ანუ აქეთ ვეწინააღმდეგება მე იქით ვეხოცები მოდით ხალხო საქმე გავაგებოთ ვეცი და ისინი აგეთო რანძღავენ არ გამოგივათ არაფერი მე არა ვარ ის რითაც ეს საქმე გაჩერდება თქვენ ახათ რა პრობლემის აჩერებთ ამ საქმეს და დაუბისკენ მიიხავთ ვერ გააჩერებენ ჯო თუ ცირები ძალის უთქონია შენ არ ვეცნე თუ რომელიმე არის ისეთი რომელსაც შეუძლია რომ мама აღმერთს აჯობოს გამოვიდეს და გააკეთოს კაცო მე რა ვიცი მე ვინავარ მე ის ვიცი რომ იმას ლედავენ აჯობებს ზედამიწაზე. არათუ საქართველოს ვიღაცამ დაიწყო რაღაცა ლაპარაკი. აი ძმობარეობა და წარსულის წინ ეს მინდო და მეთქვა რომ ხელის შემშველი პირობები ბევრია. ბევრია. ხელისუფლება მას დაიწყო ნაბიჯების გადადგმა რომ ხელი შეუშალოს. ოპოზიცია ხო თავისთავად ასეთ ნაციონალები ქვია უშლიდნენ ახალი პარტიები რომ შემოვიდნენ ეგენიც ესენი უფრო ძლიერად უშლიან უფრო ძლიერად უშლიან მაგრამ ხალხი რომ დაწრონდნენ თუ რომ აქ სხვა რაღაცა წყდება და იქ სხვა ლაპარაკია მიუხედავად იმისა რომ აქედან ლაპარაკობენ არა ხმას არიგებ სისტემის შეცვლაზე კაპიტალისტური სისტემის შეცვლა არც ერთს არ აწყობთ ბატონო აკაკი ძალიან კარგად გრძნობენ თავს საერთოდ სასულიეროდ კაპიტალისტური სისტემის პირობებში და ამიტომ არ აწყობთ ფორმაციის შეცვლა ერთადერთი თქვენგან მოდის ფორმაციის ცვლილებაზე საუბარი